როგორ ემუქრება ოცნების ანტიდემოკრატიული პოლიტიკა ევროპასთან უვიზო რეჟიმს. ფორმულას წყარო ბრიუსელიდან ყובה რომ საგარეო სამინისტროების დონეზე ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებაზე გადაწყვეტილება უკვე მიღებულია. ეს ის შემთხვევაა, როცა კავშირის 27 წევრიდან 15 ქვეყნის თანხმობა საკმარისია. წყაროს ცნობით ქვეყნები შეთანხმდნენ, რომ ძიმე ნაბიჯს ბლოკი გადადგამს იმ შემთხვევაში, თუ 26 ოქტომბრის არჩევნები არ იქნება თავისუფალი და სამართლიანი. გაერთიანების ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება რამდენიმე საფუძვლით არის შესაძლებელი, მათ შორის ჩანაწერის მიხედვით, რომლის მიხედვითაც უვიზო მიმოსვლა ჩერდება, თუ მესამე ქვეყნის ურთიერთობა ევროკავშირთან უარესდება. განსაკუთრებით მაშინ, როცა ეს ყველაფერი ეხება ადამიანის უფლებებს და ფუნდამენტურ თავისუფლებებს. ის რომ ოცნების ანტიდემოკრატიულ პოლიტიკაზე პასუხად ევროკავშირი რეაგირების ყველა ვარიანტს განიხილოს, ბლოკის მაღალჩინოსნებმა არაერთხელ თქვეს, მათ შორის ყო ბლოკის პირველი დიპლომატი ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა თბილისში ვიზიტისას მაისის მინისტრ რეალის შემდეგაც პირდაპირ თქვა, რომ მაგიდაზე დევს უვიზო მიმოსვლის შეჩერება. ზოგადი შეთანხმება საგარეო საქმეთა მინისტრების დონეზე არის მიღწეული უკვე. საქმე ეხება იმას, რომ თუ ოქტომბრის არჩევნები არ იქნება სამართლიანი, თუ ის ვერ დააკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს და თუ ეუთო ოდირი იტყვის, რომ ეს არ იყო სამართლიანი არჩევნები, ევროკავშირი მზად არის, რომ შეაჩეროს უვიზო მიმოსვლა საქართველოსთან. როგორც იცით, ამ გადაწყვეტილებას არ ჭირდება კონსენსუსი, მას უბრალო უმრავლესობაც ასე ვთქვათ, საკმარისი იქნება ამისთვის. ყოველას აქვს მოლოდინი მთელ მსოფლიოში დემოკრატიულ სამყაროში, რომ არჩევნები უნდა ჩატარდეს თავისუფალ გამჭვირვალე გარემოში და ეს არჩევნების შედეგები უნდა სამართლიანად ასახავდეს ქართული ხალხის ნებას. თუ ეს ასე არ მოხდა, რასაკვირველია, მაშინ სავსებით სავარაუდოა და შესაძლებელი, რომ ისე ტიპის რეაგირება, რომელზეც ახლა არის ლაპარაკი, რომ გაუქმდეს ასე ვთქვათ უვიზო მიმოსვლის რეჟიმი ევროკავშირის ქვეყნებთან, აი ეს ამოქმედეს.